საქართველოს საფრანგეთ შორის საჰაერო თავდაცვითი სისტემების შესახებ ხელშეკრულება ხელმოწერილია. დოკუმენტი ფრანგულ მხარესთან პარიზში მყოფმა თინა ხიდაშელმა გააფორმა. საუბარია ფრანგულ იარაღის წარმოებელ ფირმა ტალესთან ხელმოწერილ შეთანხმებაზე, რომელიც ფრანგული წარმოების საზენიტო საჰაერო კომპლექსის შეძენას ითვალისწინებს. დღესვე საქართველოს თავდაცვის მინისტრი თავის ფრანგ კოლეგას შეხვდა, სადაც საქართველოსა და საფრანგეთს შორის სამხედრო თანამშრომლობის სამომავლო გეგმები განიხილეს. მანამდე კი თინა ხიდაშელი პარიზში ცნობილი ლე ბურჟეს საავიაციო და ჰაერსაწინააღმდეგო იარაღის გამოფენის გახსნას დაესწრო. დღეს დავასრულეთ პირველი ეტაპი ფრანგებთან მოლაპარაკების და გააფორმდა ხელშეკრულება, რომელზეც ამდენი საუბარი იყო საქართველოში. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადავუხადოთ ჩემს ორ წინამორბედ მინისტრს იმისათვის, რომ ეს პროცესი დაიწყეს, წარმართეს და მე მერგო პატივი, რომ პროცესი დამესრულებინა, ხელშეკრულებისთვის საბოლოო ფორმა მიგვეცა და ხელი მოგვეწერა. მე მინდა მთელ საქართველოს ვუთხრა, რომ შესაძლებლობა, რომელიც გაუჩნდა საქართველოს, არის უმნიშვნელოვანესი მისი თავდაცვის უნარიანობის და უსაფრთხოების გაძლიერებისთვის და მადლობა უთხრა ფრანგულ მხარეს იმ ძალიან კონსტრუქციულ თანამშრომლობისთვის, რომელსაც მათი მხრიდან ჰქონდა ადგილი. ამ წუთის მდგომარეობით პირობები არის მაქსიმალურად მომგებიანი ჩვენი ქვეყნისთვის, ხელშეკრულება ძალიან წარმატებულია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია ძალიან გრძელი პროცესის, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოემსახურება ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის უფრო მეტად გამტკიცებას და გაძლიერებას.